ხალხი საქართველოს ყველა კუთხიდან, ყველა კუნძულიდან. ამ დღეებში ამ რუსთაველმა ნახაი ხალხის რაოდენობა, რომელიც არ უნდა ხავს 9 აპრილის შემდეგ. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ როგორ 9 აპრილს საქმე ქონდა ეროვნულ იდეასთან, რაც იყო მისი დამოუკიდებლობა, დღესაც გვაქვს საქმე ეროვნულ იდეასთან, რაც არის ამ დამოუკიდებლობის ხანგრძლივი უზრუნველყოფა, რაც შესაძლებელია მხოლოდ ევროკავშირში. ვერანაირი, არანაირი სხვა გამოსავალი ჩვენი ქვეყნისთვის, რომ დაძლიოს ეგზისტენციური პრობლემა, არ არსებობს. ეს არის ერთადერთი გამოსავალი და თუ ხელისუფლება ამაზე უარზე მიდის, ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლება არ გვენს კონსტიტუციას, კერძოდ კი მის 78 მუხლს, რომელიც ამბობს, რომ ხელისუფლებამ უნდა იყოს ყველაფერი იმისათვის, რომ საქართველო ინტეგრირდეს ევროპულ სტრუქტურებში. მაშინ დგება ხელისუფლების ლეგიტიმაციის საკითხი. და ხალხის წინააღმდეგობით, და მე მინდა ხაზი გაუსვა, არაცალადობრივი წინააღმდეგობით, არაცალადობრივი წინააღმდეგობის არსენალში არის ძალიან ბევრი იარაღი და ჩვენ ყველა ამ იარაღს გამოვიყენებთ, როგორც გამოიყენეს სერბეთში, როგორც გამოიყენეს უკრაინაში, როგორც გამოიყენეს ყველგან, სადაც დაამხეს ავტორიტარიზმი არაცალადობით. ჩვენ ამას ვიზავთ, თუ იქნებით ჯიუტები და რაც უფრო არაცალადობრივები ვიქნებით, მით მეტი ხალხი შემოგვემატება და რაც მეტი ხალხი შემოგვემატება, მით ნაკლები დარჩება ჩვენ წინააღმდეგი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველოს 85% და ჩვენ ვითხოვთ ევროპას. არის ეროვნული გამოცდა, კიდევ ვიმეორებ. და დღეს ხამე ყვალბილისთვის ჩვენ გვექნება ერთი ეროვნული გამოცდა და ამისთვის დაურჩეთ დღეს რუსთაველზე და შევძლოთ, რომ ჩვეულებრივმა ადამიანებმა გავაკეთოთ არა ჩვეულებრივი რამ, შევიყვანოთ საქართველო ევროკავშირში. დიდი მადლობა ყველაფერს.